Ვირფასო ტელემაყურებლებო, ნება მომეცით წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ ჩვენთვის და მთელი საქართველოსთვის საამაყო ადამიანები, ქართველი სტუდენტები, რომლებიც მსოფლიოს პრესტიჟულსა და წამყვან უნივერსიტეტებში უმაღლესი ქულებითა და სრული დაფინანსებით ჩაირიცხნენ და აი მომავლის პროფესიებს ეუფლებიან, სახელმწიფო არ დადაგებია, ჩამოვიდნენ ისინი, დაბრუნდნენ სამშობლოში და რა თქმა უნდა, ჩვენმა შემოქმედებითმა გუნდმა ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა და რა თქმა უნდა მოვიწვიეთ სტუმრად ისინი, ეს იგი კომაროვის სკოლის სამი ბრილიანტი, სოფი კიკნაძე, ანდრია კიკონიშვილი და ქეთი სულამანიძე დილამშვიდობის მეგობრებო მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან, იმიტომ რომ თქვენი ცოდნის და გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია. სოფი, სანამ გადმოვალ შენთან კითხვით, მე მინდა უბრალოდ მაყურებელს უთხრა წლების წინ, როდესაც სოფი დადიოდა კომაროვის სკოლაში, პარალელურად ჩვენთან სტუდიაში Teen Club-ში ქორეოგრაფიაზე დადიოდა, ასე რომ გარდა იმისა, რომ წარჩინებული სტუდენტი არის, ფანტასტიკური მოცეკვავეც არის. აი ამის პატარა გაჟღერება მინდა. შენ გინდოდა რომ შენი ღვაწლიც გამოგეჩინა. მე მინდა დამეფიქსირებინა ის რომ მაქვს პატივი და ვიცნობ ამ ადამიანს ადრეული ასაკიდან. სოფი, მოდი გაგვიზიარი შენი ცოდნა, შენი განვლილი გზა სექტემბრიდან უკვე შენ გადაცხოვრდი საფრანგეთში, ეკოლ პოლიტექნიკ, ეს არის შენი სასწავლებლის სახელწოდება და დეტალურად გითხარი რა მიმართულებით სწავლობ და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში უღრმესი მადლობა მოწვევისთვის თქვენ. მადლობა რომ ესე იგი, სანამ სექტემბერში ამ სექტემბერს გადავიდოდი საფრანგეთში, მანამდე 2 წელი ვიყავი ინგლისში, სწავლობდი სკოლაში და დავამთავრე იქაური სკოლა. შესაბამისად, ანუ კომაროვის შემდგომ ეგრევე პირდაპირ ის როგორ იყო, მე-11 კლასის ბოლოს გადავწყვიტე რომ აპლიკაციაში გამეგზავნა HMC Scholarship-ზე და მივიღე სრული დაფინანსება, წავედი ინგლისში, დავამთავრე ინგლისის სკოლა და პარალელურად მოახერხე რომ ჩამეფარებინა კომაროვის გამოცდები და დავამთავრებინა კომაროვი აგრეთვე. კი ბატონო, თან ოქროს მედალზე. შესაბამისად, ჩემთვის პირადად ეს წასვლა გადაცხოვრება არ იყო ახალი გამოცდილება. ასე რომ ასე ძალიან არ გამიჭირდა. თუმცა, რა თქმა უნდა, იყო რაღაც სირთულეები, რაც შემხვდა, რადგან უნივერსიტეტში გადასვლა, სტუდენტობა მაინც სხვადასხვა ახალ ჩელენჯებთან ასოცირდება და რეალურად ძალიან დიდი ნაბიჯი იყო ჩემთვის ეს ყველაფერი. რომელ ფაკულტეტზე ხარ ეს? ესე იგი, ჩემი უნივერსიტეტი ძალიან კარგია ისეთი ბავშვებისთვის, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს ჩამოყალიბებული რა პროფესიით უნდა ზუსტად განვითარება. არის 3-წლიანი პროგრამა, რომელიც გვთავაზობს 3 შესაძლებლობას. ერთ-ერთი არის მათემატიკა და ეკონომიკა, შენი ძლიერი მხარე, მათემატიკა და ფიზიკა, ან მათემატიკა და კომპიუტერული მეცნიერებები. პირველ სემესტრში ისე არის, რომ არ გზღუდავენ და შეგიძლია ყველა საგანი აიღო. შესაბამისად, ყველა საგანი ავიღე მეც, რომ შემეცნო ჩემი თავი უკეთესად, მომესინჯა რომელი უკეთ გამომდიოდა, რომელი უფრო მსიამოვნებდა და აი უკვე ახლა რო ჩავალ მეორე სემესტრისთვის მომიწევს, რომ მივიღო გადაწყვეტილება ზუსტად რომელ double majors ავირჩიე. ძალიან კარგია. ნეტამ ჩვენც ყოფილიყავით ეგეთი არჩევნის წინაშე, რომ ჯერ მოგვეთელა, გვენახა რა სიტუაცია და შემდგომ გადაგვეწყვიტა კონკრეტულად. ანდრია, ახლა შენთან მინდა რომ გადმოვინაცვლო, შენ სწავლობ უნგრეთში და სწავლობ საზოგადოებრივი მეცნიერების ფაკულტეტზე. აი რა პროფესიის უნდა გამოხვიდე საბოლოოდ და შენი გზაც რომ მოგვიყვე, როგორ დაიწყო კომაროვიდან უნგრეთამდე? პირველ რიგში გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ალბათ დავიწყებ ამ ამბის მოყოლას იმ წერტილიდან, რომელიც წერტილიდანაც გადავწყვიტე რაზე მესწავლა, იმიტომ რომ სოციოლოგიაზე ვსწავლობ, საზოგადოებრივი მეცნიერება, კომაროვიდან საზოგადოებრივი მეცნიერების მიმართულებით არც ისე ბევრი მოსწავლე მიდის და ამიტომ ჩემთვის არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ გარშემო რა ხალხში ვსტრიალებდი, უფრო ტექნიკური მიმართულებით მიდიოდნენ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი მგონია დაფიქრდე კარგად რა გინდა, მართლა რა გინდა, ან მართლა რა არ გინდა და როდესაც გამორიცხავ ყველაფერს რა არ გინდა და დაგრჩება მაგალითები, გადახედავ შენ წარსულს, რაში ხარ კარგი რა გამოგდის, მერე უკვე ცოტა ცხადი ხდება მართლა რაზე გინდა სწავლა და მე მგონია რომ ბევრი ადამიანი უშვებს ამ შეცდომას დღეს. ქართველები აბარებენ ისეთ რაღაცეებზე, რაც თლად მათი გადაწყვეტილება არ არიან, უბრალოდ ბევრი არ აქვთ ნაფიქრი ამ საკითხზე. ამიტომ ამის თქმა მინდოდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ გავიგოთ და დავინახოთ რა გვინდა. შემდეგ სოციოლოგიაზე, როდესაც გადავწყვიტე საზოგადოებრივ მეცნიერებებზე სწავლა, ისეთი სოციოლოგია ცოტა ფართო საკითხი არის და შეგიძლია ისეთი მიმართულებით წახვიდე, როგორც
მოგეწონება მოვალში უფრო ანუ კონკრეტული. მოიგო შენ თავზე. კი, კი. ამაშიც ძიება არის და ამაშიც არის შენი თავის დანახვა. მომავალში სავარაუდოდ სოციოლოგობა კი ფართომთნება, მაგრამ ალბათ პროფესორობა ან უნივერსიტეტში მუშაობა ეს რაღაცა მიზიდავს და ხედავ ჩემს თავს ამაში. ანუ რომ გაუზიარო შენ მიღებული გამოცდილება, ეს ძალიან კარგი არის. მე ძალიან მხიბლავს ხოლმე ბევრ რიგ საკითხებში, როდესაც ძალიან დიდი სიამოვნება არის, რომ რაღაც ინფორმაციას უზიარებ სხვას. წარმატებებს გისურვებ, ცხადია ანდრია, ისეთ შემართებით ხარ, რომ არც საერთოდ გამორიცხულია, კი. და რაღაცა იმედი მეძლევა ჩვენი ნათელი მომავალი. ქეთი, შენთან გადმოვდივარ ესპანეთის საერთაშორისო უნივერსიტეტში კომპიუტერული მეცნიერება, ხო? მეცნიერებების მიმართულებით სწავლობ. შენც გაგვიზიარე შენი რაღაც განვლილი გზა კომაროვიდან ესპანეთამდე და რატომ მაინდა-მაინც ეს კონკრეტული უნივერსიტეტი? ეგეც საინტერესოა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. კომპიუტერული მეცნიერებები საკმაოდ გვიან მივხვდი, რომ მაინტერესებდა. და მეც იგივე გზა გავიარე, ვცხრალდი რა მომწონს, რა არ მომწონს, რომ გამეგო ბოლოს რა რჩება. გამორიცხვის მეთოდით, ხო? ძალიან ბევრი რამ ვცადე. ანუ ყოველთვის ვფიქრობ, რომ უნდა გახვიდე და გააკეთო ის, რომ ნახო მართლა მოგწონს თუ არა. ამიტომ ძალიან ბევრ კლუბში მონაწილეობდი სკოლაში, თეატრი იქნებოდა, დებატებშიც ვიყავი რამდენიმეჯერ და ბოლოს მე-12 კლასში იყო დაახლოებით, რომ აი მართლა ინტენსიურად შევუდექი კომპიუტერული მეცნიერების სწავლას. მე ნელ-ნელა მივხვდი, რომ ხელოვნური ინტელექტიც ძალიან საინტერესო მიმართულებაა და ჩემი ბაკალავრი მაგასაც მოიცავს. და სტაჟირების გავლის მერე, სადაც მუშაობდი ინტერნად, როგორც data scientist, ვიფიქრე, რომ გონი ეს ის არის, რაც მინდა რომ გავაკეთო და რაც მაინტერესებს არ მომბეზრდა. კი ბატონო, ხო, ძალიან საინტერესო არის ეს ყველაფერი და ასევე ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო თქვენი გამოცდილება. როგორია თქვენი ერთი დღე საცხოვრებელში, საერთო საცხოვრებელში, თქვენი რაღაცა სტუდენტური ცხოვრების პატარ-პატარა რაღაცები რო გაგვიზიაროთ. რთულია? სოფი. ჩემთვის მაგალითად სიმართლე გითხრათ, პირველი semestri საკმაოდ გამომწვევი აღმოჩნდა. ნუ შენ რაღაცა გარკვეული გამოცდილება ინგლისში უკვე მიიღე და გამოცდილება მქონდა, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მაღალ დონეზეა ამ უნივერსიტეტში სწავლა და ძალიან მაღალი დონის ბავშვები ირიცხებიან. შესაბამისად მაღალი კონკურენცია და ძალიან დიდ შრომას მოითხოვს ეს ყველაფერი. მიუხედავად ამისა, გვაქვს ძალიან დატვირთული გრაფიკი. ხო, წარმომიდგენია. კი, და აი ყოველ დღე მიწევს მაგალითად 7 საათზე ადგომა, 8-ზე უკვე ლექციებზე ვარ და სადღაც პირველისკენ მაგალითად ლანჩი გვაქვს ერთად ბავშვებს. და სადღაც აი ზოგჯერ არის ხოლმე მაგალითად ლაბორატორიები მიგრძელდება ღამის 8 საათამდე და ესე გვიან მივდივარ სახლში. და იქაც სახლში რო ბრუნდები, იქაც მეცადინეობ და იქაც გააჩნია დღეს კი, მაგრამ რეალურად კი. ანდრია, შენ შემთხვევაში როგორ არის? ჩემ შემთხვევაში წელს მაინც ნაწილი ლექციების ონლაინ იყო, ნაწილი არ იყო ონლაინ, ამიტომ მაინც უფრო მეტი დროის გატარება ძირითადად მიწევს სახლში. და არ ვიცი ისეთ რაღაცას ვსწავლობ, რომ ძირითადად კითხულობ სულ და კითხვა-წერა და სახლში ყოფნა ამისთვის მშვენიერი იდეალური გამოსავალია. ან ბიბლიოთეკაში მშვენიერი ბიბლიოთეკები გვაქვს უამრავი მასალებით, უამრავი საკითხავი მასალებით. და ხო, ძირითადად უბრალოდ კითხვა-წერა და აუცილებელია დასვენებაც და არის საშუალებები და კარგი ადამიანები სწავლობენ ამ უნივერსიტეტში. შეიძლება უკვე მეგობრები, ალბათ, ცხადია. რა თქმა უნდა. ქეთი, გისმენთ აბა? ჩემი გაკვეთილები ლექციები იწყება შუა დღეს გრაფიკზე ვარ და ვამთავრებ 9-ზე. შესაბამისად გამოდის, რომ დილას მიწევს მეცადინეობა და ღამით. თუმცა ძალიან კარგი საშუალება მოაქვს უნივერსიტეტმა, რომ ონლაინს და ლაივ სწავლებას ერთმანეთს ათავსებენ. და შესაძლოა ერთ დღეს 3 ლექცია თუ კი ონლაინ მაქვს, 2 ცალი იქ მისვლით მქონდეს მაგალითად. იმიტომ მოდი ელენე, შენს და მაყურებელსაც გავუმხელ, ჩემ ყველაზე დიდ ტკივილს, რაც ჩემ სტუდენტობას ეხებოდა, მე როდესაც საზღვარგარეთ ვნახე რამოდენიმე ეგრეთ წოდებული კამპუსი, საერთო საცხოვრებელი, აი ყველაზე მეტად ამაზე დამწყდებული, რომ ჩემი სტუდენტობის პერიოდში აი ეს ვერ გამოვიარე რა. თქვენ ეხლა ახსენეთ თქვენთან რა სიტუაციაც არის. მე მაინტერესებს შემდეგი რაღაცა, როდესაც სკოლიდან გადადიხარ უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა, ბევრი რამე იცვლება. აბსოლუტურად, ჩემთვისაც ასე არის. ერთ-ერთი milestones რო ეძახიან, ათვლის წერტილი არის ადამიანის ცხოვრებაში. კი.
მესმის, რომ ყველგან ერთნაირია სკოლიდან უნივერსიტეტში გადასვლა ძალიან დიდი სხვაობა არის. მაგრამ მე კონკრეტულად მაინტერესებს ქართული სკოლიდან უცხოურ სასწავლებელში გადასვლა როგორია. აი ყველაზე დიდი სიურპრიზი რა არის თქვენთვის? ყველაზე დიდი უცნაურობა, გამოწვევა, აი ეს მაინტერესებს პირველ რიგში. ყველაზე დიდი სიურპრიზი გამახსენდა პირველი თურმე რამდენს აკეთებს დედა. აი ყველაფრის გაკეთება რომ შენი გიწევს, რაღაც შენით რომ უნდა გარეცხო ყველაფერი შენი თებში რომ შენი გასარეცხია, საჭველი შენი გასაკეთებელი როა კი ბატონო. ესე უფრო აფასებ შენ ახლო ადამიანებს და შენ მეგობრებს აგრეთვე ძალიან ბევრს ნიშნავს სამეგობრო წრის შეცვლა, იმიტომ რომ კი მართალია მეგობრობა არ იკარგება ნამდვილი მეგობრობა, მაგრამ მაინც რომ მიდიხარ მანძილი მაინც თავისაშვება. ეს ყოველდღიური ურთიერთობა არ გაქვს იმ ადამიანებთან, ვისთანაც გქონდა. მით უმეტეს თუ ნოსტალგიური ადამიანი ხარ და რაღაცას მონატრება გაკავშირებს ხოლმე, ხშირად გახსენდება, ამ შემთხვევაში ძალიან რთული არის. კი ბატონო, გეთახვებით. ანდრია. მეც ალბათ მაგაზე გავამახვილებდი ყურადღებას, რომ დამოუკიდებელი ცხოვრების ფენომენი, რომ დრო სხვანაირად ნაწილდება. დროის მენეჯმენტი განსხვავებული არის აქ სკოლაში და უცხოეთში უნივერსიტეტში. სხვადასხვა საქმეები გაქვს, სხვადასხვა პასუხისმგებლობები გაქვს. და ნამდვილად ეს არის ყველაზე დიდი სურპრიზი, საჭმლის კეთება და ეს სხვა განსაცდელი. ძალიან დიდი ტრამპლინი არის ნამდვილად. კეთი, შენც ალბათ დაეთანხმები შენს მეგობრებს. ჯერ კიდევ მახსოვს პირველად როგორ ვურეკავდი და ჩემს საერთოდ მანქანა აქედან ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ცხოვრებისეული გამოცდილება და გაკვეთილი ეს პირველი ნაბიჯები დამოუკიდებლობისკენ. მეგობრებო, მაინტერესებს თქვენ შემდგომ კარიერას თავს სად ხედავთ? საქართველოში თუ სადაც ეს ტალღა წაგიყვანთ? ალბათ ასე. მე პირადად ძალიან მინდა რომ ჩემ ქვეყანას გამოვადგე. ანუ პირველ რიგში ჩემი მოტივი ეს იყო წასვლის, რომ მე საბოლოოდ ჩამოვიდე, როგორც შემდგარი უკვე პროფესიონალი და ჩემი წვლილი შევიტანო ამ ქვეყნის განვითარებაში. თუმცა ჯერჯერობით ვფიქრობ, რომ არ ვარ იმ ეტაპზე, არ ვარ განვითარების იმ ეტაპზე, რომ ეს ყველაფერი შევძლო. ასე რომ მგონია, რომ სანამ შემიძლია უნდა ვისწავლო რაც შეიძლება ბევრი. აი ზუსტად ამ პერიოდში საითკენაც ცხოვრება წამიყვანს იქით გავყვები და როცა უკვე იმდენად თავდაჯერებული ვიქნები, რომ მივხვდები, რომ მე უკვე რაღაცის გაკეთება შემიძლია და რაღაცას წარმოვადგენ, შემდეგ უკვე ვფიქრობ, რომ დავბრუნდები აუცილებლად და გავაკეთებ იმას, რაც საჭირო. და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი სურვილი არის, რომ ეს მიღებული ცოდნა საზღვარგარეთ მე შემდგომ გამოვიყენოთ ჩვენს ქვეყანას, დავეხმაროთ და ჩვენ ქვეყანას იმას ვქნათ, გაუზიაროთ ეს ყველაფერი. ანდრია, შენც ალბათ სამომავლოდ ასე ხედავ შენ თავს, ხო? კი, რა თქმა უნდა, ვაპირებ სწავლის პერიოდი უცხოეთში გავატარო და შემდეგ დავბრუნე საქართველოში. ჩვენ ადამიანები როგორც ინდივიდუალი, ასევე სოციალური არსებები ვართ და არის რაღაც საზოგადოებები, რომლებიც ძალიან გვიყვარს და ბევრი გვაკავშირებს მასთან და რომელში ყოფნაც უფრო მეტად გვსიამოვნებს და გვაბედნიერებს. და ჩემი აზრით საქართველოში ყოფნა მე მაბედნიერებს. ჩვენი მომავალი პროფესორი ანდრია. კი. კეთი, შენ? მეც ნამდვილად ვფიქრობ, რომ აქ შემიძლია რაღაც ისეთი ფასეული შევმატო ქვეყანას და მინდა რომ გავაკეთოს და ამიტომ სწავლის გარდა ჩემითაც რაღაც ცოდნას ვიძენ, ონლაინ კურსებს გავდივარ და რაღაც დამატებით მაინც ვცდილობ, რომ კიდევ უფრო გავეღრმავა ცოდნა. და ვფიქრობ, რომ საერთოდ საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ საკმაოდ ძლიერი, ძალიან დიდი პოტენციალი, კი ბატონო. მეგობრებო, აი ხლა გვიყურებენ თქვენზე ერთი წლით ახალგაზრდა მაყურებლებიც და აი საუბრის მიწურულს მინდა ის მოკლედ მისცეთ ის რჩევები, ვისაც სურს საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება. რეკომენდაციები, სოფი. ესე იგი, პირველ რიგში, ჩემი აზრით, როგორც თქვენ ახსენეთ, 10 წლის წერტილი ყველაფრის არის სურვილი. რამდენად გინდა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ გულწრფელად გინდოდეს და მართლა შენი გულისთვის გინდოდეს და არა იმიტომ, რომ აი ვიღაც წავიდა, უი მაგარია და მოდი მეც გავაკეთებ. არა, შენიდან უნდა მოდიოდეს ეს ყველაფერი, სხვა შემთხვევაში ძალიან გაწვალდები და ამ წვალებად არც ფიზიკურად, არც ფსიქოლოგიურად არ ღირს. ჩემი აზრით აუცილებელია, რომ აი რაც ზუსტად ანდრიან და კეთი მახსენეს, რომ იცოდე ზუსტად რა გინდა. და გიღირდეს იმისთვის, ასე ვთქვათ, წვალება, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი წვალებაა და ძალიან დიდ შრომასთან ასოცირდება ყველაფერი. ასე რომ გატყილდების. კი ბატონო, ბოლოს მაგის იმედით უნდა ვიყოთ ყველა რომ გატყილდება. ასე რომ ჩემი აზრით ყველაფერი იწყება აქედან, ტვინიდან. აქ თუ მივხვდი რომ всё, მე ეს მინდა, მე უკვე დაინახავ ძალიან ბევრ გზას იმისთვის, რომ ამ ყველაფერს მიაღწიო.
მშვენიერია, იდეალურია, ანდრია, შენი რჩევებიც. მე ურჩევდი, რომ ძალიან ბევრი მოსწავლე არის დაბნეული რაზე ისწავლოს. პირველ რიგში დაფიქრდით რა გინდათ, არა უშავს თუ ზოგადი არის ან ბევრი რამე გინდათ, არსებობს ძალიან ბევრი ზოგადი კურსები, აი როგორც სოფიმ თქვა, სოფის უნივერსიტეტიც ისეთი არის პირველ წელს გასდევს საშუალებას მე აირჩიო, იმიტომ უბრალოდ რაც არის, თუნდაც ზოგადი იყოს გულწრფელი. და შემდეგი ეტაპი არის კიდე რომ მე როდესაც ვეხმარები სხვა მოსწავლეებს რომ ასევე გააგზავნონ სხვეთში ვაწყდები ხოლმე ამ პრობლემას რომ ბევრს აქ ნაფიქრი რომ აი ეროვნული გამოცდებისთვის ნიშნები მაინც არ მჭირდება და მოდი ახლა არ ვისწავლი დიდად კარგად სკოლაში და მე უნივერსიტეტში ვისწავლი. ურჩევ რომ ესე არ გააკეთონ, იმიტომ რომ ბევრი შემთხვევა არის როდესაც უნდება თუცებ უცხოეთში წასვლა და საკმარისად კარგი ნიშნები არ აქვს, მაგრამ ყოველთვის გამოსწორებაა. შესაძლებელია აპლიკაციაში შეუგიძლია ადამიანებს დაანახო რომ არც ესე კარგად სწავლობდი და ბოლოს მოვიდომე და ძალიან კარგად ისწავლე და ეს პლუსი იქნება შენ აპლიკაციაში. და სკოლის მიღმა აკეთეთ აქტივობები არა უნივერსიტეტისთვის, არამედ თქვენი თავისთვის, განავითარეთ თქვენი თავი და ეს უნივერსიტეტში დაგეხმარება. სხვათა შორის ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვებს, ახალგაზრდებს, მოზარდებს უწევთ, ადრეულ ასაკში უწევთ ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო გადაწყვეტილების მიღება და იმაზეც ვისაუბრეთ მახსოვს ალექსანდრე ჯეჯელავასთან ერთად, რომ ყოველთვის უნდა გქონდეს plan B, ანუ რაღაცა გამორიცხვის მეთოდს რო შევიმუშავებთ, მე შემდგომ ყოველთვის უნდა იყოს plan B, სადაც შესაძლოა შენი თავის სამომავლო დაინახო და თქვენს არაჩვეულებრივი რეკომენდაციები და რჩევები მიეცით, იმედია გაითვალისწინებენ და დაეხმარებენ და ქეთი, შენს აუცილებლად შენი რჩევა, რას ურჩევდი შენს თანატოლებს? რჩევის მიცემისთვის ალბათ იმას გავითვალისწინებდი, უმეტესწილად რა შეკითხვები უჩნდებათ. ანუ ფინანსურად შემიძლია, ან რა უნდა გავაკეთო, რომ მივიდე იქამდე, რა უნდა ჩავწერო აპლიკაციაში, საერთოდ არ ვიცი საიდან დავიწყო. და ალბათ იმას ურჩევდი, რომ არის შესაძლებლობები, რომ გაიგონ ამ აპლიკაციის შევსების შესახებ. რა როგორ უნდა შევავსო, სად უნდა წავიდე, რა გავაკეთო. ამის მერე რა თქმა უნდა თქვენი თავი უნდა შეიცნოთ, რაზე მინდა ჩავაბარო, ნამდვილად მინდა ჩავაბარო, სწორი უნივერსიტეტია და ფინანსური მხრიდანაც რა თქმა უნდა შეიძლება ისეთი სრული დაფინანსების მოპოვება და ეს ნამდვილად არის შესაძლებელი. კი ბატონო, მიღებულია პასუხი. ავამატებდი რომ თუ ვინმე სურვილი აქვს გაგზავნის, ჩვენ მოხარულები ვართ დავეხმაროთ და შეუძლია მოგწეროს ნებისმიერ ადამიანმა და ჩვენ ეს ძალიან შესანიშნავია. ძალიან დიდი დახმარება იქნება თქვენი მხრიდან. მე მინდა გულწრფელად ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ. მართლა გვიამაყებით და ეს არის ძალიან დიდი მაგალითი სხვებისთვის. აუცილებლად უნდა დაგვიბრუნდეთ, აუცილებლად ჩვენს ქვეყანას სჭირდებით და კიდევ ერთხელ სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი წარჩინებული ქართველი სტუდენტები სოფი კიკნაძე, ანდრია კიკონიშვილი და ქეთი სულამანიძე. წარმატებებს გისურვებთ. შეუდექით მე შემდგომ კიდევ ერთიანი ძალებით და მე დაგვიბრუნდეთ. და აი უკვე მაგისტრატურასაც რო დაასრულებთ, მე კიდევ ერთხელ მოგიწევთ გადაცემაში და ვნახოთ როგორ შეიცვალეთ აქიდან იმ პერიოდამდე. ეს იგი გარანტირებულად ვიქნებით ჩვენ ახალ დღეში. ეს ძალიან კარგია. Yes.